მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ისევ ვიღებთ One Blocks. ოღონდ Lucky ბლოკებისას რა, ანუ One Block Lucky ბლოკებისას. როგორც გახსოვთ წინაზე, მაგ ძალიან მაგარი ნივთები დავაგდეთ, აი ძალიან. და ეხლა ჩვენ ვაპირებთ ამ ეპიზოდში, რომ გავარკვიოთ ის რაღაცა რა არის, მაგრამ ჯერ ეგ არ გვინდა, აი იმის გარკვევა გვინდა. მაგრამ არ გვინდა ამ ეპიზოდში. როგორც იცით, წინა ეპიზოდში მქონდა სამი ეს რა ქვია, დაიმონდის ბლოკი და არ ვიცოდი, არ შემომჩნია. და მოდი ახლა გავიკეთოთ 27 დაიმონდი, გავიკეთოთ და რა გავაკეთოთ. შემდეგ ამით გავიკეთოთ ეს და კიდე შარვალი. შარვალი, მეთქი ორი ცალი შარვალი მქონდა. აი ესე და ქუდი რო გავიკეთო, რამდენი ცალი მაქვს? ეს ქუდი მომდის? კი და მოდი ახლა ჩვენ გავიკეთოთ წერაქვიც. და უყურეთ მეგობრებო. სულ დაიმონდის ტანსაცმელებში ვარ და მეორე ნაწილია და დაიმონდის ტანსაცმელებში ვარ. აი წინა ვიდეომ დააგროვა ძალიან ბევრი ლაიქი. 5 ვითხოვი და 10 დააგროვა. ამიტომაც გამოვიდა შემდეგი ეპიზოდი და ამ ეპიზოდში კი არა და ამ ნაწილში, ამ ნაწილს თუ აიყვანთ რამდენი იყოს? ანუ ისევ 5 ლაიქი იყოს. მოდი ამ ნაწილს თუ აიყვანთ 5 ლაიქს, გამოვა შემდეგი ეპიზოდი. ვისაც არ გინახავთ წინა ნაწილი, ნახეთ, ძალიან მაგარი ნაწილია. ისე იმდენი რაღაცა ვიშოვეთ, გადადით და ნახეთ წინა ეპიზოდი, ვისაც არ გინახიათ. ხო. ერთოს ჩავალაგებ ნივთებს. ის არის ამ რკინის ხმალს საერთოდ ავიღებ, მირჩევნია. მე ჭირდება ძალიან რკინის ხმალი და კარგ ნივთებს დავტოვებ და ცუდ ნივთებს ავიღებ. ან ეხლა მე რო ავეღო, მაგრამ მეტი კარგი ხმალი. ეხლა ეს ხმალი რომ მქონდეს და რო ჩავარდე და ეხლა დაიმონდის იმებსაც გადმოვიტან და ტოტემს და შევინახავ ამებსაც, მაგრამ ადგილი არ მაქვს და რა შევინახავ. აქ ხო მაქვს, არც აქ არ. ასე გავიკეთოთ, მოდი ჩესტი, მაგრამ ჩესტები აგერ ხო მაქვს? ამ ჩესტში მაქვს? არა, ამ შალკერ ბოქსში, აი აგერ მაქვს. ამ ჩესტში მაქვს ჩესტები. მოდი გარეთ დავდგავ. აი ესე და აქ ჩავალაგებ აი ამ დაიმონდის ტანსაცმელს და რომ მომინდება ავიღებ. და ტოტემსაც, რომელიც არ მოვიხსენე. ჩავდოთ ესეც და ტოტემიც. ესეც და ასევე ეს 29 ჩესტი. მოდი დავიწყოთ ამების მომტვრევა. ეს რა დავარდა? ტყვიები, მარტო ტყვიები? ტყვიები? ვა! ეს რა არის? მაგრამ ამაზე კარგი ხომ აქვს? აბა ეს ნახოთ. კიჩ ქარატეხოს, მაგრამ ხელითაც ესე ვტეხავ. აი ეხლა ნახეთ, ლამის ჩავარდი ხო და აი ნახეთ. ეს უნდა გავტესტო. ვაუ, რა ვქენეთ. მიწები საერთოდ აღარ დამრჩა. ეხლა აქაც ჩავიხედოთ. აი 10 ცალი მქონია აგერ. და ამასაც ჩავდებ და ერთ მიწას აგერ დავდგავ. და გავტეხავთ კიდე. იგივეებს რატომ იგდებს? მოდი კიდე გავტეხავთ. დაიმონდის დაენჩანთებულია. ფეხსაცმელიც, მაგრამ ფეხსაცმელი მინდა. აი მე ეს რეები ავიღებ. ვა, მეგობრებო. ეს კანი ხა. ეს და ეს, აი ესე. და ამებსაც ავიღებ. ამას ჩემ სახლში დავდგავ. აი ამას წავიღებ. ჩემ სახლში საერთოდ ადგილი აღარ მაქვს. კარგი, მაგიდასავით უნდა გავაკეთო პატარა, ქვები არ მაქვს კარგი, ჰა, ხით გავაკეთებ. ესე. შემდეგ კიდევ ესენი ავიღოთ, ცოტა ხე დაგჭირდება და ცოტათი ბლოკებს გავიკეთებ. კარგი. აგერ ესე მე აი ესეთი იდეა მოვიფიქრე. ესეთი რაღაცა მომაფიქრდა, რომ ეს ესე დავდგათ. იმედია ჩესტი იყოს ესე რა. და აი ესე. აქ კიდევ დავდებ ამ რაღაცას. აი ეს. აქაც შემიძლია რაღაცები მიუდგა. სულ ამით მოძადოების მაგიდა შემიძლია მოვე, ხო, იმედია დამიგდებს. ხო დააგდო. ანუ ამას მოდი ჯერ ჩესტში შევინახავ, რომ არ მჭირდება ჯერჯერობით. კარგი, აქ რამდენი ნივთი მიდევს? კაი რა, ძალიან ბევრი მიდევს. კარგი, ჰა იყოს ეს ჩესტი აგერ. გვერდზე განმოტანა მინდოდა, მაგრამ არა უშავს. მაგრამ გვერდზე მიუდგავ ერთ ცელს კი, აქ კი არ მაქვს. აი აგერ არ მაქვს? არა, ხო აი აგერ მაქვს. ესე ჩესტებს ავიღებ და აგერ მიუდგავ გვერდზე და ეხლა ამას შევლაგებ, ესეც არ მინდა. ესეც არ მინდა. უკვე ესეთი ორი ცალი მაქვს. აა ეს ჯობია. ეხლა წავედით და გავტეხოთ ეს. დაიმონდის წერა აქვით ან დაენჩანთებული, რაც გავიკეთე, ისევ ისინი დააგდო. ხის ხმელი დაენჩანთებული არ მინდა, ამიტომაც აქ გადავაგდებ, იმიტომ რომ შენახვას აზრი არ მჭირდება. აუ, ეს ძალიან მაგარია. მე ვიცი რომ მაგარია. არა, აი მოდი ამაზეც ვთქვათ. რაც მაგარი არ ყოფილა. კარგი, მოდი ჩავდოთ. არა, მოდი ესეც გავტესტოთ. ესეც არაა ძალიან მაგარი. ამას ერთ წამში ამგებს. კარგი, ჩავდოთ ესეც და დაიმონდის ის ჩავდოთ, არ გჭირდება ჯერჯერობით. და დავიწყოთ კიდევ გატეხვა. ესენი არ მინდა. შუშები მინდა, ლურჯი. ნაჯახიც მინდა. კარგი, ჰა მექნება ეს. მოდი კიდე გავტეხავ. რა, აუ. იდი რა, ესენი არ მინდა. ტოტემი, ესენი აუ მაინც ავიღე შემთხვევით. დაიმონდები მინდა, ეს გოლდებია? გოლდები დიდად არ მჭირდა, მაგრამ დაიმონდები რაღაც მინდა. წავედი რა, ესენი აღარ მინდა, აღარ ჩამეტივა. ისე ქვევით ჩასვლა ხო შემიძლია სულ ესე რომ დავდგა ბლოკები და იქ ჩავიდე. კარგი, ხო. მოდი გავაგრძელოთ, მაგრამ ესეც მჭირდება რადიო თუ რაღაცა. ამით ვაქვს ძალიან მაგარი იდეა და ღილაკიც მჭირდება ამისთვის. როგორ გავაკეთო ღილაკი, ეგ მაინტერესებს. კაი, ჰა, მე გავაკეთებ. მოდი, აი ეხლა ეს 64 ცალი შუშა გავაკეთოთ. ავიღოთ ყველა, მაგრამ ადგილი არ მაქვს და. კარგი, არა უშავს, ჩავდებ აქ. ამასაც. ძალიან ბევრი რაღაცა ავიღე, რომლებიც არ მჭირდება ამ წამს ზუსტად. ესეც არა, ესეც არ მინდა. ესეც და ესეც და ესეც და ესეც. კარგი. და ეხლა ბოლოს და ბოლოს გავიკეთოთ ეს. და ესენიც ავიღოთ. აი, ამის მაგივრად ჩავდგავ ლურჯ შუშებთან ერთი სტაკი მომივიდა და ამიტომაც უფრო მეყოფა რა ეს ერთი სტაკი, ეს არ მეყო, იმიტომ რომ 20 რაღაცა მქონდა და ეს მეყოფა უეჭველი. ესეც გავტეხოთ. იცი შუშებს მალე არაფერი არ ტეხავს, ხო? აი ეს მალე რა. აქეთაც ვნახოთ. ყველგან მოვტეხე და ჩავსვათ ესე. ესე. მე ზიზღება ესე წვრილი შუშების ჩასვლა. აი ამიტომ. აუ, მოიცადე ესე ჩავსვა. აქ ხო ჩავსვა თვალებად. ჩავსვი. ესენი მოტყდეს ახლა. ესეც ესე, აქაც ესე, აქაც, აი ესე მეკობრებო. ჩავსვათ შუშები. როწვი იმს ვერაფერს ვყიდავ, ხო ყველგან ჩავსვი კი. აქ ლაღმის გადავარდი. ეს როგორ ვერ დავინახე. აუ! ეს უკვე მეყო. და ლურჯი შუშები მექნება. სო. და ჭერი არ მაქვს სახლში. და ასევე განათებებიც მჭირდება. ანუ შუქი უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ვიცი როგორც უნდა გავაკეთო. ესე ეს აი ამის მაგივრად ახლა შეგვიძლია ეს რადიო დავდგათ. და აქაც მოდი. არა, აქ მოდი, აუ ესენი არ მინდა, ღუმელი დავდგათ აი ამ ადგილას. აი აქ. აუ ეს ღუმელი არ არის. აუ ეს რენაირა ვტეხობ. აქ და აქაც. და მაშინ ეს დავდგათ. და ეხლა გავაკეთოთ ჭერი. ხეები ხომ აქ? აქ ვერ ხედავ ხეებს, იმიტომ რომ არ არის და აქ შეიძლება იყოს. ხეები არ მაქვს. კარგი, ამებს გამოვიყენებ. იმედია მეყოფა, მაგრამ ეს რანაირა უნდა მეყო 13 ცალი. არა, 13 ცალი ნაღდად არ მეყოფა, სულ გამოილევა ეს. ეხლა არა, ცოტა დამაქვს. მეტი ხე არ მაქვს. შალკერ ბოქსებში შეიძლება მედოს. აი მიდევს 2 ცალი, მაგრამ მგონი ერთიც მაკლდება, ხო? ერთი დამაკლდა, სულ ერთი. მაგრამ არ გვაქვს. კარგი, არ რა უშავს, არ გვაქვს და დავიწყოთ. აი მე არაფერს არ მინდა. ხეები მეგობრებო, მოვტეხე თუ არა ხე დამიგდო, რაც მინდოდა ის დამიგდო, რა მაგარია. იცი რამდენ ხეს გავაკეთებ ეხლა ამით? ყველაფერი შემიძლია, მაგრამ ეხლა ის კარები უნდა გავიკეთო. რა ის ხე მაინც არ დამიგდო, ამით კეთდება, ხო? აი ეს. ეს კარები აღარ მინდა. მოიცა ხომ მქონდა ნაჯახი. ვნახოთ როგორ ტეხავს. არც ისე ცუდია, კარგია. მოდი, აი ეს კარი ჩავსვადე. და აი ესე. ესეთი პატარა სახლი გვაქვს ამ ეპიზოდისთვის. კარგია, უფრო სწორად ნაწილისთვის. ესეც ჩვენი მეორე ნაწილია. მოდი, მაგრამ ღუმელი მეგონა მქონდა არ მქონდა. აქ რაღა მინდა. აუ კიდე ახალი ჩესტის გაკეთება მიწევს. მაგრამ უდევი ჩესტის გაკეთება შემიძლია, მაგრამ ჩესტს რაღაცა ვაკეთებ, როცა მაქვს. ვახ, მოიცადე, აი ეს. ესენი ჩავიდო აქ. ვაიმე, ტოტემი გადავაგდე, მე ავიღე ისე. მეთქი სულ გადავაგდე. ესეც. აი ეს მჭირდება. და კიდევ ეს ღილაკი უნდა გავიკეთო, უბრალოდ არ ვიცი როგორ კეთდება. ჯოხები აი არც მიჩვენებს. ეს ღილაკი კი არა, ანუ მეორენაიროა, ჩამოსაწევი ღილაკი როა, აი ეგ მინდა, მგონი მაგას სჭირდება ქვა, ხო? კარგი, ჰა. ამით, მაგრამ ამით არ გამოვა. არა უშავს, სხვანაირად მოვიფიქრე სახლის განათება. აი ესეთია ჩემი სახლი. და ცოტა რა უფრო გავანათოთ, თორე ის მინდოდა რომ გამეკეთებინა, რა ქვია. დამავიწყდა მაგის სახელი. შუქი მინდოდა რომ გამეკეთებინა, მაგრამ არ მინდა. ვეღარ ვაკეთებ რა. და აი ამას აგერ დავდგავ ეხლა და გვერდზე ამას მიუდგავ და მაგრამ ეს კარგად არ ანათებს. ეს საერთოდ ინთება? აჰა, ესე ინთება. ანუ აქ რო დავდგა, აქ გვერდზე უნდა მიუდგა, მაღლა არა. აქ აი განაცდა. აი ესე და აქ კიდევ ერთი დავდგათ. ესეც ასე. კარგია. კარგი, აქ ასე ჩავსვათ. ესე დაიმონდის აბჯარი გვაქვს ამ ეპიზოდში და ისიც მოდი კიდე დაიმონდის სხვა რაღაცებიც შეგვიძლია გავაკეთოთ ეხლა. ამით ხო დამიგდებს დაიმონდებს. და აბა ჯობია დაიმონდის წერაქვით მოვტეხოთ, აი ამით. ნუ ესეც ძალიან მაგარია. კიდევ ერთი მოდი ამებს დავდგავ ეხლა. და დავიწყებ მოტეხვას. და გავიკეთებ diamond-ის ხმალს. ხმალი არ მაქვს diamond-ის და ხმალს გავიკეთებ და კიდევ სხვა რაღაცეებსაც და ცხენს გავუკეთებ diamond-ის ჩასაცმელს, თუ აქვს უკვე. მაგრამ მე ხმა აქვს. აა, diamond-ის ხმალი მქონია დაენჩანთებული. თან ორი ცალი. ანუ რა გვინდა diamond-ის კიდე? ანუ ყველაფერი გვინდა, ჯოხი მეთქი. ბარი, ნაჯახი და კიდევ რა გვინდა? კიდევ გვინდა ჩვენ ბევრი რაღაცები, მაგრამ ყველაფერი გვაქვს უკვე, ესეც გვაქვს. ანუ ყველაფერი გვაქვს diamond-ის, ანუ გაჩვენებთ ახლა. რები გვაქვს, ჩავიცმევ. ჩემი diamond-ის ნიუთები, ანუ ყველაფერი მაქვს, ხმალიც, ყველაფერი აგერ ესენიც მაქვს, ძალიან ბევრი. ხმალი და ისინი და ცხენისთვის diamond-ის ჩასაცმელი მინდოდა და არ ვიცი მაგას რამდენი უნდა და თუ გავაკეთებ საერთოდ. და იმასაც ვნახავ, შეიძლება მქონდეს ცხენისთვის diamond-ის ჩასაცმელი. წესით უნდა მქონდეს, იმიტომ რომ წინა ეპიზოდში მგონი gold-ისი დავაგდეთ. ჩვეულებრივი ესეთი მაქვს. შეიძლება კიდე მქონდეს. არა, მეტი აღარ მაქვს, ამიტომაც იგნევ შემეძლოს. არა, არ შემეძლია. მე რო შემძლებოდა კარგი იქნებოდა. იქნებ ისინი ჭირდება, მაგრამ უნდა ჭირდებოდეს. და კიდევ შეგვიძლია რაღაცები ავიღოთ. აგერ gold-ისი მქონია. მაგრამ diamond-ისი არ ვიცი. კარგი, მოდი ჩავაცვალ ეს gold-ისი და ესე ცხენი ყავს. ესეთი სახლი გვაქვს. და კიდე გვინდა, მოდი კიდე გავაჩენ ცხენებს. აგერ მაქვს კვერცხი ცხენების, ხო? თუ აგერ არა. არა, აგერ არა, აი აქ მაქვს. ეს არის ცხენის კვერცხი. უნდა კი, როგორც ვიცოდი, კიდევ ორი ცალი უნდა მქონდეს. მაგრამ ერთიც არ მიდევს. მაგრამ მქონდა წინა ეპიზოდში ორი ცალი. უნდა გირე. აი აგერ ერთი და მეორეც და თან ორი ცხენის კვერცხი დამრჩა ზუსტად. მოიცა, წეღე მატყლები ხო ვიშოვეთ თუ არა? მგონი არა, იმიტომ რომ მე ძალიან მჭირდება აი ამ წამს მატყლი. არა, აქ არ მიდევს და არა, არ მაქვს მატყლები. კარგი. გავაჩინოთ ერთი ცხენი. გადი შენ. და ესეც მეორე. მიდი. მიდი. გახდი ჩემი ცხენი. აა, მუშინაურდა. მოდი აქ უნაგირი ჩაგაცვა. და შენ არა, ეხლა შენ გამიწყდები ამბენი. აუ, არ შინაურდება. მიდი, აუ, ამასთან რა მინდა. აი, მიდი რა, მოშინაურდი. აუ, კიდე არ შინაურდება ეს დებილი. მოშინაურდი. რა მოშინაურდა. ვახ. კარგი, სამი ცხენი მყავს და მოდი ვნახოთ ყველა როგორია. ეს სწრაფია და გადახტომას შეუძლია, კარგი. ისევ შევიყვანოთ უკან. და აი ეს ვნახოთ ახლა. ეს მგონი, არა, ესეც სწრაფია. სახლიდან გამოვდი. ვა, ახლა მის ჩამივარდა. კარგი, ახლა მე წავალ და კიდე მოვტეხავ რამდენიმე lucky blocks. ესეც აღარ მინდა. აი მე მოიცადე ეს მინდა. ვა, კიდევ. არ მინდა, მადლობა. ვაუ, წითელი შუშებით არც ეს არ მინდა. ის რა არის? ნეზერაიტის არმორი. ამის გახდა შემიძლია. აუ, ეს ისა გახდა არ შემიძლია ზედის. ვერასდროს ვერ გავიგე. კარგი, მაგრამ ეს რა არის? ვახ, ეს რეები დამიგდო. მოდი ეს ეპიზოდი აქ დავასრულოთ. და შენ ეს ვიდეო ავიყოლო დათლაიცა და მალე გავა შემდეგი ეპიზოდი.